საღამოშვიდობის და პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარი თემებით მე თუნაინც პირველი ვარ. ბუნებრივი აირის შესაძლოა გაძვირდეს ოპოზიციაში ტარიფის ზრდას აანონსებენ. გავრცელებული ინფორმაციას დღეს ენერგეტიკის მინისტრიც გამოეხმაურა. როდიდან უნდა ველოდოთ ბუნებრივ აირზე ფასის მატებას, თამარ ჯინჯარაძე კი ამბობთ. ვდივით იმ სიტუაციას, რომ ალბათ ტარიფის კორექცია მოხდება მატებისაკენ. ბუნებრივ აირზე ფასის მატება საქართველოს მოსახლეობას სავარაუდოდ ზაფხულიდან უნდა ელოდოს. ექსპერტი გია არაბიძე ტარიფის გაზრდის ორ მთავარ მიზეზს ასახელებს. ესენია ლარის კურსის ვარდნა და გაზის ტრანსპორტირების კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციების რაოდენობა. თუ რამდენით მოხდება ეს ტარიფისა და როგორი იქნება ალბათ რაღაც მაისი ალბათ ივნისის თვეში უფრო დადგინდება ტარიფი და მაშინდელი ლარისა და დოლარის ურთიერთობა გარკვეულად იმოქმედებს აი ამ ტარიფთან შედარებით. დანარჩენი ინვესტიციები მოიძებნება და ინახება რა გაკეთდება და როგორ გაკეთდება, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდება, რამდენადაც მე მაქვს. შეიძლება კულუარული ინფორმაცია დავარქვათ, რომ სემეკი ძალიან კონკრეტულ ციფრებს დაუსვამს დანაკარგთან დაკავშირებით ყველა გაზის კომპანიას. გაზის ტარიფის გაძვირება დღეს ენერგეტიკის მინისტრმაც არ გამორიცხა. კახი კალაძემ განაცხადა, რომ ამ საკითხზე მარეგულირებელი კომისია უკვე მუშაობს და პასუხი უახლეს მომავალში გახდება ცნობილი. არის ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს არის კომპანიების მიერ განხორციელებული ინვესტიციები და მეორე კომპონენტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის ლარის და დოლარის ურთიერთობა. მოლოდინებს რაც შეეხება, დაველოდოთ არ არის გამორიცხული, რომ მოხდეს ბუნებრივი აირის ტარიფის გაძვირება. თუ რამდენით როგორ, ამაზე მარეგულირებელი კომისია მუშაობს და გვეცოდინება. შეიძლება არც მოხდეს გაძვირება. ენერგოკომპანიები ლარის კურსის ცვალებადობის გამო მარეგულირებელ კომისიაში ტარიფის მომატებას უკვე რამდენიმე თვე აითხოვენ. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების კომისიაში არც უარყოფენ და არც ადასტურებენ, რომ ბუნებრივი აირის საფასური გაიზრდება, თუმცა აცხადებენ, რომ კომისიაში რამდენიმე განაცხადს განიხილავენ და გადაწყვეტილებას ზაფხულის დასაწყისისთვის მიიღებენ. შემოსულია ოცნობით ინფორმაცია 4 კომპანიიდან. კომისიას აქვს 150 დღიანი ვადა განკუთვნილი მოქმედი კანონმდებლობით. სატარიფო განაცხადები შემოვიდა თებერვლის თვეში, შესაბამისად ჩვენ გვაქვს ვადა სადღაც ივლისისთვის ბოლომდე, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ კომისია ბოლომდე გამოიყენებს ამ ვადას. თუ ტარიფების დეპარტამენტი მოამზადებს უფრო ადრე თავის, ასე ვთქვათ, და წარმოადგენს თავის მოსაზრებებს, რა თქმა უნდა, კომისია გაიტანს მას უფრო ადრე და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ამიტომ წინასწარ იმის თქმა ტარიფს რა დაემართება, ჯერ არის რთული. ოპოზიციის შეფასებით გაზზე გადასახადის ზრდა სხვა პროდუქტებზე ფასის მატებას გამოიწვევს, რაც მოსახლეობას დააზარალებს. ოპონენტები მთავრობას ეკონომიკური პოლიტიკისა და ლარის კურსის დევალვაციის გამო აკრიტიკებენ. 2015-ში ელექტროენერგიაზე ტარიფის ზრდაც გამოიწვია ლარის დევალვაციამ და გაზის ტარიფის ზრდაც ახლა გამომდინარეობს ლარის დევალვაციიდან და ლარის დევალვაციასთან მიგვიყვანა იმ პოპულიზმმა, რასაც ქართული ოცნება ეწეოდა, როდესაც პირდებოდა საზოგადოებას განახევრებულ ტარიფებს სწორედ გაზსა და ელექტროენერგიაზე. და ასეთი არასწორი ეკონომიკური ხედვა, ასეთი ტყუილი, ასეთი პოპულიზმი გახდა ჩვენი ეკონომიკური ვარდნის საფუძველი. თვითონ ბუნებრივი აირის მოხმარება საქართველოში არის დაახლოებით 6% ნაკლები 2016 წელს, ვიდრე 2015 წელს. ეს არის არასწორი პოლიტიკის შედეგი. ეს არის დანაშაულებრივი ნაბიჯების შედეგი, ეს არის იმ გაუაზრებელი და სახიფათო ხელშეკრულებების და სქემების შედეგი, რომელსაც უშუალოდ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ახორციელებს ამ სფეროში. მეგონი კომპანიებს ახლა ჩვენ რომელსაც მიმართა, ზემოთ ვერ დავადანაშაულებთ იმაში, რომ ამ ოთხოვნის უკან რაღაც ლოგიკა არ იდგას, ვიდრე 11 წელია ვიცით არ შეცვლა ტარიფი და უბრალოდ გასათვალისწინებელი ჩემი აზრით ის რომ ძალიან მზარდია თავად გაზიფიცირების პროცესი. ენერგეტიკის მინისტრმა ტარიფების მოსალოდნელ ზრდასთან დაკავშირებით კომენტარი რამდენიმე კვირის წინაც გააკეთა. მაშინ კალაძე ამბობდა, რომ ტარიფის გაზრდის მიზეზი შესაძლოა ლარის გაუფასურება გამხდარიყო. ბუნებრივი აირის გაძვირების შემთხვევაში კი შესაძლოა მიზნობრივი სუბსიდირება დაიწყოს. რამდენად მოიმატებს ბუნებრივი აირის ფასი, ამ კითხვაზე ჯერჯერობით ზუსტი პასუხი არ არსებობს და ამას ზაფხულის დასაწყისისთვის სემეკი დაადგენს. 9 წევრიანი კომისია უკვე დაკომპლექტდა, რომელმაც უნდა იმსჯელოს, ვინ მიიღებს მონაწილეობას ქვეყნის კონსტიტუციაში დაგეგმილი ცვლილებების განხილვაში. პარლამენტმა კომისიის შემადგენლობა 80 ხმით ერთის წინააღმდეგ დაამტკიცა. ვინ ჩართვება საერთო სახალხო განხილვაში და ვინ არა, ვიცით ის, რომ განხილვებში მონაწილეობას სურს საქართველოს პრეზიდენტს, თუმცა რა ფორმით ჩართვება პროცესში, ამაზე ადმინისტრაციას პარლამენტიდან პასუხი ხვალე ცნობება.
რა საერთო აქვს ბენიტო მუსოლინის საქართველოს კონსტიტუციის სახალ პროექტთან ბოლო პერიოდში მმართველი გუნდის და ოპოზიციის დაპირისპირების ერთ-ერთ მთავარ მიზეზს ახალი ბრალდება დაემატა. ოპოზიციაში კონსტიტუციის ახალ ვერსიას ფაშისტური უწოდეს და მუსოლინის მიერ მე-20 საუკუნის დასაწყისში შემუშავებულ სისტემას შეადარეს. საპარლამენტო უმცირესობის წევრი სერგო რატიანის ამ განცხადებას სესიაზე პარლამენტის თავმჯდომარის მწვავე პასუხი და კონტრბრალდებები მოჰყვა. საარჩევნო სისტემა, რომელიც თქვენ შეთავაზეთ ქვეყანას, მინდა გითხრათ, რომ იგივე პრინციპების საარჩევნო სისტემა მე-20 საუკუნის დასაწყისში 23 წელს მუსოლინიმ შესთავაზა იტალიის პარლამენტს ჩვენმა მეგობარმა სერგი კაპანაძემ გამოიკვლია ეს საკითხი და მართალი გითხრათ არ მასვენებს შემეცნებითი ასე თქვათ ინტერესი იმასთან დაკავშირებით რომ გამეგო იტალიელი ფაშისტების ეს სისტემა თქვენ თვითონ მიხვედით აქამდე თუ მაინც ისტორიას ჩახედეთ და ამეთი ხელმძღვანელობდით რაც შეეხება მუსოლინის სისტემას მუსოლინიმ იტალიას შესთავაზა სისტემა, რომლის მიხედვითაც პარტია, რომელიც იღებდა 25%-ს, ავტომატურად იღებდა 2/3-ს. ეს შესთავაზა მუსოლინიმ იტალიელებს. მუსოლინის სისტემა თქვენ დაგვიტოვეთ მემკვიდრეობით და ჩვენ მუსოლინის სისტემას ვცვლით დემოკრატიული სისტემით, ბატონო სერგო. ეს არის რეალობა. შეიძლება არ მოგწონდეთ ეს, მაგრამ თქვენს მიერ შემოთავაზებული სისტემა საარჩევნო ნამდვილად წააგავს მუსოლინის სისტემა. სამწუხაროა, არ გვიხარია რომ ამის თქმა გვიწევს, მაგრამ ფაქტია რომ ასეა. არ ვიცი, რამდენი ხანი დაგჭირდეთ ამ საკითხის გარკვევისთვის, ეგრეთ წოდებული მუსოლინის საარჩევნო სისტემისთვის რომ მიგეგნოთ. მე შემიძლია გირჩევთ უფრო მარტივი გზა დაესწარით ბატონი ირაკლი კობახიძის ან ბატონი გაგაკახიანის ლექციას და გაგარკვევენ კონსტიტუციონალიზმის საფუძვლებში და საარჩევნო სისტემის საფუძვლებში. ოპოზიციის კრიტიკის და წინააღმდეგობის მიუხედავად დოკუმენტზე მუშაობა მორიგ საერთო სახალხო განხილვის ეტაპზე გადადის. იმის მიუხედავად, რომ პრეზიდენტმა საკონსტიტუციო კომისიას ბოიკოტი გამოუცხადა და ცვლილებათა პაკეტის შემუშავებაში მონაწილეობა არ მოუღია, სახალხო განხილვა მისი მონაწილეობის გარეშე სავარაუდოდ მაინც არ ჩაივლის. პროცესში მონაწილეობის სურვილი გიორგი მარგულაშვილმა უკვე გამოთქვა. ის მმართველი გუნდისგან თანამშრომლობის ფორმატის შეთავაზებას ხვალისთვის ელოდება. რის შემდეგაც ცნობილი უნდა გახდეს მარგულაშვილი პირადად ჩაერთვება თუ მისი წარმომადგენელი, თუმცა უმრავლესობისთვის პრეზიდენტის ადმინისტრაციის დღევანდელი განცხადება ბუნდოვანი აღმოჩნდა. ველოდებით პარლამენტისაგან შემოთავაზებას, როგორი იქნება ეს შემოთავაზება, რა ტიპის წესი განისაზღვრება მერე უკვე შექმნილი კომისიის მიერ, ეს არის უკვე კომისიის საქმიანობა. ჩვენ გვინდა რომ ეს პროცესი იყოს ღია, გახსნილი, არ იყოს ფორმალური. კომისიის ფარგლებში იქნება მსჯელობა, უმრავლესობის ფარგლებში იქნება დღეს მსჯელობა და ხვალ შეუდგება კომისია მუშაობას, ხვალვე გაახმოვანებს საორგანიზაციო კომისია კონკრეტულ შეთავაზებას პრეზიდენტის მიმართ. ჩვენ არ გვინდა რომ მხოლოდ იმის გამო რომ მან გამოუცხადა ბოიკოტი კომისიას უპასუხოთ ასევე ბოიკოტირების რეჟიმით და არ მივცეთ მას მონაწილეობის საშუალება. შეთავაზების მიუხედავად კომისიაში მუშაობაზე უარი განაცხადეს ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიაში მიაჩნიათ, რომ ხელისუფლება ოპოზიციას ფასადისთვის იყენებს. ისინი კონსტიტუციაზე სასაუბროდ მოსახლეობასთან შეხვედრებს დამოუკიდებლად კამპანია დაიცავი კონსტიტუციის ფარგლებში გეგმავენ. ეს არის აბსოლუტურად ფორმალური. მათ უნდათ რომ ჩვენ გამოგვიყენონ ფასადად და შექმნან ილუზია თითქოს და მთელი ქვეყანა საპარლამენტო უმრავლესობასთან ერთად იხილავს კონსტიტუციას. საორგანიზაციო ჯგუფის 9 კაციანი შემადგენლობა, რომლებიც მოსახლეობისთვის კონსტიტუციის პროექტის გაცნობაში მიიღებენ მონაწილეობას, ირაკლი კობახიძემ დღეს დაასახელა. ჯგუფში უმრავლესობის საპარლამენტო ოპოზიციის ექსპერტები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები შედიან. კომისიის შემადგენლობასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ როგორც ოპოზიციის, ისე უმრავლესობის წევრებს. კომისია შეიქმნება პროექტის თანახმად შემდეგი შემადგენლობით პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილი, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ირმა ინაშვილი, თავმჯდომარის მოადგილე ასევე სერგი კაპანაძე, საქართველოს პარლამენტის წევრი სურაბ ჯიაბერაშვილი, ექსპერტი ვასილ გონაშვილი, ექსპერტი თენგიზ შარმანაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ქალბატონი ეკა გიგაური და ბატონი თორნიკე ჭეიშვილი, პარლამენტის თავმჯდომარის კაბინეტის მთავარი სპეციალისტი, რომელიც იმავდროულად შეასრულებს კომისიის დივნის
ფუნქციებს. გამომდინარე იქიდან რომ ყველა ვიცით რომ თენგიზ შარმანაშვილი ექსპერტის ტობის გარდა არის თქვენი მრჩეველი, ამიტომ ჩავწეროთ ის რაც არის. ის იყო კომისიის წევრი, შეგვიძლია დავამატოთ, ასე ვთქვათ, მისი საჯარო სამსახურებრივი სტატუსიც. კი ბატონო, კიდევ ერთხელ აქ საუბარია რაზე, რომ იქნება საორგანიზაციო კომისია და მათ შორის ბატონი თენგიზ შეუძლია მისი თუნდაც ორმაგი სტატუსიდან გამომდინარე თავისი განსაკუთრებული წვლილი შეიტანოს ამ კომისიის მუშაობაში. ეკაგიგაური რა პრინციპით არის შერჩეული, ანდა ის ორი ექსპერტი, რისი ექსპერტები არიან, ჩვენ აი ცოტა მივეჩვიეთ იმას, რომ ექსპერტი არის განსაზღვრება ადამიანის და ესეც საპასუხისმგებლო კომისიაში დაგვენახონ მაინც ვინ არიან ეს ექსპერტები და რა ფუნქცია უნდა შეასრულონ. აი ისე რო არ გამოგვივიდეს არაჩვეულებრივ გამოფენაში, რომ კომისიას აკეთებენ. კომისიაში ყავდა ჩვენ წევრები, რომლებმაც დაუჭერეს ხარი, რომლებმაც არ დაუჭერეს ხარი საკონსტიტუციო ცვლილებებს და აქ არის წარმოდგენილი ქალბატონი ეკაგიგაური, რომელიც წარმოადგენს მეორე მხარეს, რომელმაც არ დაუჭირა საბოლოო რედაქციას ხარი, აქედან გამომდინარე პარიტეტის დასაცავად არის უზრუნველყოფილი ამ მხარის, ასე ვთქვათ, მონაწილეობა კომისიის მუშაობაში. საერთო სახალხო განხილვები მთელი ქვეყნის მასშტაბით 5 მაისს დაიწყება და 1 თვის განმავლობაში გაგრძელდება, რის შემდეგაც მისი განხილვა პარლამენტში გადაინაცვლებს. ნინო გვენეტაძის მიერ მოსამართლების მიმართ განხორციელებულ შესაძლო მუხარასა და ზეწოლაზე მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას დღეს ლევან მურუსიძე და მამუკა ახვლედიანი გამოეხმაურნენ. განცხადებებს სანდრო თოდაძე გაგვაცნობს. სანდრო, გისმენთ. თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ჩავწერეთ მამუკა ახვლედიანმა თავისი და უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის საუბრები გაიხსენა და განაცხადა რომ მას კონკრეტულ მითითებებს აძლევდნენ. რაც შეეხება ლევან მურუსიძეს, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს. დაინტერესდი, აი მურუსის პოტი დაინტერესდი. პიარს არ აკეთებს სუდის. კომისია დამოკიდებულება აქვს ცერცაძე შინჩალაძის შენთან მიმართებაში, შესაბამისად მე მათ გვერდში მათ გვერდით აღმოჩნდები და შესაბამისად შედეგებს ნახავ რა შეიძლება ასე ვთქვათ შეგემთხვეს შენ. ნუ ეხლა სისტემური ხასიათი მე ესეთი კომუნიკაცია არ მქონია ნინო გვენეტაძესთან რომ ხშირად ურთიერთობა გქონოდა, სხვებთან რა ხდებოდა ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთ-ორ ფაქტს ნამდვილად ჰქონდა ესეც ადგილი, რომ მას სრული ჰქონდა თავისი აზრი ამ ფორმით გაეტანა. მე აუხსენ იმას, რა შედეგი შეიძლება მოყოლოდა, რომ ისინი სასამართლო სისტემა არ დაუჭერდა გვენეტაძის კანდიდატურას იმ ეტაპზე ხარს, იმიტომ რომ გვენეტაძის მხოლოდ ინსპექტორის ინსტიტუტის, მოსამართლის დასჯის და სხვა ესე ვთქვათ მოსამართლეთათვის ცუდი ინიციატივები ჰქონდა და შესაბამისად აშინებდა ძალიან გვენეტაძის კანდიდატი, ამიტომ მოხდა ის რაც მოხდა, რაც ძალიან კარგად გამოიყენა ცერცაძე შინჩალაძის ჯგუფმა და მათ კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ ისინი იყვნენ განსაკუთრებული უმრავლესობით სასამართლო სისტემაში, რაც იმ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში რეალობას ნამდვილად არ შეესაბამებოდა. არ მისმენია რა თქმა უნდა, არამის ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად არაფერი ინფორმაცია არ მაქვს. რეალურად თუ რაღაც ქალბატონინოს გააკეთებს ამ სკოპეტას და არავის არც მამუკას თავის დროზე არ მომართავს პირადად შეთვის და საბჭოსთვის რომ ვინმე ახორციელებდა ზეწოლას. აქედან გამომდინარე ჩვენ არ შეიძლება ზუსტად ამაზეა საუბარი რომ ჰაერზე ვილაპარაკოთ ისეთი თემები რაც არ არის მტკიცებული და დასტურებული. გასაგებია ეს პოზიცია, მაგრამ მე ახლა არ ვთვლი საჭირო და ახლა არის ის მნიშვნელოვანი თემა რომელიც დასიტაშვილის წარდგენას ითხოვდით თქვენ იუსტიციის საბჭოში. გვენეტაძე ითხოვდა და თქვენთან შეთანხმებით. აი ახლა ისეთ კითხვას მისვავთ, რომელიც ესე კი ჭეშმარიტებას და აბსოლუტურად არ მე გეკითხებით და თუ გახსოვთ საბჭოს ხდომა როდესაც იყო ორი კანდიდატი იყო, ქალბატონ ნინოს კანდიდატი იყო საბატონო ეკაგასიძე და ჩემი იყო ლევან თევზაძე, ხო? ბუნებრივია ხა ეს რაიმე დამალული ფაქტი არის? აი რა საუბრებზე არის ლაპარაკი, ან რა ქვედინებებზე არის საუბარი? აშკარად როგორც ქალბატონმა ნინომ ასევე მე ჩემი პოზიცია მაშინ დავაფიქსირე დღიად და კონფერენციამ გადაწყვიტა ეს საკითხი. აქ რა ქვედინებები, ან ვის ყავდა მესამე კანდიდატი, ან საიდან თქვენ ხო ადევნებთ მაშინ თვალყურს. თქვენ იქ რომ ორი კანდიდატი იყო და ორ კანდიდატ შორის რომ იყო რომელი იმაზე იყო საუბარი, ამიტომ მე სიმართლე გითხრათ ახლა ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ახლა რა განცხადებს, მე ამას კომენტარს არ ვაკეთებ, იმიტომ არ ვაკეთებ, არ მიმაჩნია სერიოზულად, ეს არის ფანტაზიის ნაყოფი.
იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი სევა გოცირიძის ინიციატივას, რომელიც მოსამართლეების შეურაცხყოფაზე სანქციების დაწესებას გულისხმობს, დღეს ლევან მურუსიძე გამოეხმაურა, როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი ამბობს, აქცენტი არა მედიის მიმართ რაიმე სახის სანქციასა თუ სადამრჩევლო ღონისძიებაზე უნდა გაკეთდეს, არამედ ჟურნალისტებმა სასამართლოსა თუ მოსამართლეების მიმართ კრიტიკული რეპორტაჟების გარდა თავიანთი ნიჭი ქართულ მართლმსაჯულებაში მიმდინარე პოზიტიურ ცვლილებებზე უნდა მიმართონ და სასამართლოს პრესტიჟის დადებით წარმოჩენაზე იზრუნონ. ცეზურა არის, მე რაც თქვაც მინდა ის უნდა ვთქვა. ჩვენი მედია, რომელიც არის თავისუფალი და ნიჭიერი, თავისი ნიჭი და უნარი გამოიყენოს არა მხოლოდ იმის გასაშუქებლად, რაც საზოგადოებას აინტერესებს გახმაურდეს, ეს არის აუცილებელი ეს გახმაურდეს, მაგრამ მიმაჩნია რომ თუ თქვენი თავისუფლებიდან გამომდინარე, თქვენი ნიჭიდან, უნარიდან გამომდინარე პატარა ნაბიჯს გადადგავთ და ნაბიჯზე არის რომ დღეს მაგალითად პირველში გადის რაღაც სიუჟეტი, ხო? აბსოლუტურად მისაღები არის, იმიტომ რომ როგორც ჟიჟილაშვილის სიუჟეტი, რომელიც არის ულიჭირესი წამყვანი, მივესალმები რომ უნდა გააშუქოს ის პრობლემები, რაც მას მიაჩნია სწორად, მაგრამ ჩემი თხოვნა იქნებოდა რომ რა თქმა უნდა არ ვერევი მის კომპეტენციაში, არ ვერევი მის თავისუფლებაში, არავითარ ცენზურაზე არ არის საუბარი, თუ ქალბატონი დიდო ჟიჟილაშვილი იგივე თავისი ნიჭიერებიდან გამომდინარე დაიდახავს სასამართლო სისტემაში რა კარგი ძრები მიმდინარეობს და თუ გააკეთებდა სიუჟეტს ყოველგვარი დაძალებისა და ცენზურის გარეშე მადლობლები დავრჩებოდით. თუ არ გააკეთებს, არც ეს არის პრობლემა, მაგრამ ფიქრობ რომ ქალბატონი დიდოსთვისაც, მისი შვილისთვისაც და მომავლისთვისაც მნიშვნელოვანი არის სასამართლოს პრესტიჟი და მართლმსაჯულების პრესტიჟი. თავად პოლიტმერჩი მონაწილეობაზე ლევან მურუსიძემ უარი თქვა, ნინო ჟიჟილაშვილს კი სატელევიზიო კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა ფიქრობს, რომ მისი პროფესიული ფუნქცია კრიტიკული შეკითხვების დასმა და საზოგადოებამდე პასუხების მიტანა. მადლობა, სანდრო თოდაძე იყო. მოსამართლეობის მსურველ კანდიდატთა გასაუბრების ეტაპი დღეს დასრულდა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შენობაში მოსამართლეობის კანდიდატებს საბჭოს წევრები დილის 10 საათიდან უსმენდნენ. მათ შორის იყო უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე, თუმცა მას მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. ერთ-ერთი თემა, მოთქვათ რამე. მოდივარ და გეუბნებით, ხო? თქვენ გაქვთ აბსოლუტურად თავისუფალი არჩევანი, გოგულ დაპირისპირების რეჟიმში, ხო? აი ხა გუშინ, მოგნება, ხო? დაინტერესდი, აი ბურსის სპორტი დაინტერესდი. დასრულდა გასაუბრება, მე არ გამოვყობ არც ერთ კანდიდატს. შესაბამისად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს აქვს შედეგი პროცედურები, რომ გაანალიზოს გასაუბრების შედეგები და როდესაც იქნება კენჭისყრა, იქ გამოხატავს საბჭო თავის პოზიციას. კითხვები ქონდა საბჭოს წევრებს. ქონდა თუ არა წარსულ გამოცდილებასთან დაკავშირებით კითხვები? ამჯერად როგორი მოვიდა? საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დაცვის ყოფილი უფროსი რამდენიმე დღე რაც საზღვარგარეთ იმყოფება. სოსო ოხანაშვილის ოჯახის წევრები აღნიშნავენ, რომ ის ერთი კვირის წინ გერმანიაში გაემგზავრა. ოხანაშვილი თანამდებობიდან ილია მეორის გერმანიიდან დაბრუნების შემდეგ გაათავისუფლეს. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის სასამართლო პროცესი კი 5 მაისს 11 საათზე გაიმართება ჯერჯერობით. უცნობია ღია იქნება თუ დახურული პროცესი საზოგადოებისთვის. ცნობილია, რომ პროცესი აქციის ფონზე ჩაივლის საქალაქო სასამართლოსთან დეკანოს გიორგი მამალაძის მხარდამჭერები შეიკრიბებიან. კი ბუშვერ უკვე უცხოეთში გავიდა სამუშაოდ. უცხოეთში კონკრეტულად სად? გერმანიაში? ვერ გეტყვით. და ეს რაში გჭირდებათ ეს ინფორმაცია სად გავიდა?
რუსეთის ხელისუფლებასთან დაახლოებული ეგრეთ წოდებული ბაიკერთა კლუბი ღამის მგლები ქართულმა მესაზღვრებმა საქართველოს ტერიტორიაზე არ შემოუშვეს. ინფორმაცია სოციალურ ქსელში საკუთარ გვერდზე აქვეყნებს რუსი ბაიკერი დიმიტრი ხრიბკოვი. აღსანიშნავია, რომ ეგრეთ წოდებულ კლუბს ვლადიმერ პუტინის დაჯგუფებადაც მოიხსენიებენ. ვინ არიან ეგრეთ წოდებული ღამის მგლები და როგორია ქართული მხარის პოზიცია? ანა ხალაიაკი ამბობთ. წარმოდიან დამშვიდდით. ასე მოკლედ უპასუხა შინაგან საქმეთა მინისტრმა რუსული ბაიკერთა კლუბი ღამის მგლების საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით დღეს ჟურნალისტების შეკითხვას. მინისტრის ამ კომენტარიდან რამდენიმე საათში კი თბილისის ქუჩებში რუსული ნომრებით რუსი ბაიკერები გამოჩნდნენ. რამდენიმე მათგანი ტელეკომპანია პირველის კამერებმაც დააფიქსირა. რუსი ბაიკერები ჩვენთან საუბარში აცხადებდნენ, რომ ისინი ეგრეთ წოდებული ღამის მგლების წევრები არ არიან და ქვეყანაში ტურისტული მიზნით იმყოფებიან. Катаемся. Сегодня, да. Одни хрен делали. Ночные волки? Нет. Да? Да. Ночные волки, да, или нет? Paralelურად კი სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოები ავრცელებენ მასალებს, საიდანაც ირკვევა, რომ ღამის მგლების წევრებმა ამოსაცნობი ატრიბუტიკის გარეშე საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლა შეძლეს. აღნიშნული მღებრიშვილის უწყებამაც ოფიციალური განცხადებით დაადასტურა. უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ მხოლოდ ერთმა რუსმა ბაიკერმა ქვეყნის ტერიტორია ტურისტული მიზნით სხვა ქვეყნების ბაიკერებთან ერთად გადმოკვეთა. ამ განცხადებას კი წინ უძღოდა ხელისუფლების წარმომადგენლების კომენტარები, რომლებიც გვარწმუნებდნენ, რომ საქართველოს მესაზღვრეებმა მიიღეს კანონის შესაბამისი გადაწყვეტილება, როდესაც 50 ბაიკერს პასპორტში ანულირებულია ჩაურტყეს. მოგეხსენებათ, რომ არის კანონი, რომელიც არეგულირებს საქართველოში უცხოელთა შემოსვლას, გასვლას და მათ ყოფნას და სწორედ ამ კანონის საფუძველზე მოხდა იმ გადაწყვეტილების მიღება, რაც მოხდა. არაფერი საფათო ამაში არ არის, გეშინიათ. არც მოდიან და რომ შემოვიდნენ, ვერაფერს დაგაკლებენ მაგაზე დაწვა. ღამის მგლები ეგრეთ წოდებული ბაიკერთა კლუბია, რომელიც საბჭოთა კავშირში 1989 წელს შეიქმნა. კლუბი რუსეთის ხელისუფლებასთან დაახლოებულია და მათ ხშირად ვლადიმერ პუტინის დაჯგუფებად მოიხსენიებენ. არაერთ ევროპულ ქვეყანაში აკრძალვის მიუხედავად, ყოველწლიურად პუტინის მეგობარი რუსი ბაიკერები ყველა იმ ქვეყანაში, სადაც შესვლას მოახერხებენ, მოტოგარბენს აწყობენ. მიზანი კი ფაშიზმზე გამარჯვების დღის ბერლინში აღნიშნა. არაერთმა ევროპულმა სახელმწიფომ, მათ შორის პოლონეთმა ასევე არაერთხელ უთხრა ღამის მგლებს უარი ქვეყანაში შესვლაზე. თუმცა ისინი მცდელობას ყოველწლიურად მაინც განაგრძობენ. ბაიკერები საქართველოში 2015 წელსაც იყვნენ. მათი ვიზიტი კიდევ უფრო მძაფრი ეგრეთ წოდებული გეორგიევსკის ლენტებმა გახადა, რომელსაც პოსტსაბჭოთა ქვეყნების საზოგადოების ნაწილი აპროტესტებს და საბჭოთა ოკუპაციის სიმბოლოსთან აიგივებს. საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილება რუსი ბაიკერების ვიზიტთან დაკავშირებით შეაფასეს საკანონმდებლო ორგანოშიც. ოპოზიცია ამბობს, რომ ქართული მხარის უარი ეგრეთ წოდებული ღამის მგლებს არის საზოგადოების მობილიზება. შედეგი, თუმცა ამავდროულად ოპოზიცია მოუწოდებს ხელისუფლებას უარი თქვას ქვეყანაში რუსული პროპაგანდის წახალისებაზე. უმრავლესობა კი ამბობს, რომ მთავრობამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. მოუწოდებთ მთავრობას, რომ ქვეყნის შიგნით უკვე შეწყდეს ღიად პრორუსული დაჯგუფებების წახალისების პოლიტიკა, რომელიც ჯერ კიდე სამწუხაროდ მიმდინარეობს. თუ რაიმე კანონდარღვევას ექნებოდა ადგილი ქართულ სამართალდამცავებს შესაბამისად და ადეკვატურად უნდა ემოქმედათ. ცალსახად კანონსაც ერთის მხრივ თავი დავანებოთ, მათი მოქმედებები აშკარად პროვოკაციული იყო და ეს ოკუპანტური მხარისგან ჩვენ არ გვიკვირს და მათი წარმომადგენლებისგან. საშინელ და აბსურდულ გადაწყვეტილებას უწოდებს ღამის მგლების საქართველოს ტერიტორიაზე არ შემოშვებას მათი მასპინძელი, რუსეთ-საქართველოს ახალგაზრდული კავშირის თავმჯდომარე ირაკლი ყიფიანი. ყიფიანის პოზიციას იზიარებს პრორუსულად განწყობილი ორგანიზაციის წარმომადგენელი არჩილ ჭყოიძეც, რომელიც მიიჩნევს, რომ მთავრობის ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო დაძაბავს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობას. გული მწყდება, რომ საქართველოში, ასე ვთქვათ, აღმოჩნდა ისე, რომ საქართველოს მართავს არა ქართველი, საქართველოში გადაწყვეტილებებს იღებს ამერიკის ელჩი, საქართველოს გამგე და საქართველოს დირექტორი და რა ვიცი, ყველას გილოცავთ საქართველოს მოსახლეობა ამერიკული დემოკრატიის გამარჯვებას და თქვენ იზეიმეთ 17 მაისს და მე 9 მაისს ვიზეიმებ სევასტოპოლში ჩემს მეგობრებთან, ვეტერანებთან. აი ჩამოსვლა ამ ბაიკერების გამოიწვევდა ყველა შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისთვის არასასურველ პროცესებს რა. ნუ რუსეთი გააშუქებდა ამას სრულად, არც ევროპაში ეს არავის არ მოეწონებოდა და ნუ თან დაიჩაგრებოდა მართლა ის ნაწილი იმ ტურისტების და იმ ხალხის, რომელიც კეთილგანწყობილია საქართველოსადმი. სულ ცოტა ხნის წინ კი ცნობილი ხდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ლარსის გამშვებპუნქტზე საზღვრის კვეთის უფლება ბაიკერთა ამ ჯგუფის კიდევ 3 წევრს არ მისცა.
ამერიკელი კონგრესმენების მხარდაჭერა საქართველოს სპეციალურ წერილში, რომელსაც ხელს 30 კონგრესმენი აწერს და პრეზიდენტ დონალდ ტრამპს მიმართავს საქართველოს როლს სახიფათო რეგიონში ქვეყნის მნიშვნელოვან წვლილს გლობალური მშვიდობისთვის ბრძოლაში და საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფებებს ეხება. რა წერია წერილში და რა განცხადებები კეთდება თბილისში, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. წერილში, რომლითაც 30-მა კონგრესმენმა ამერიკის პრეზიდენტს მიმართა საქართველოს მხარდაჭერაზეა საუბარი. წარმომადგენელთა პალატის წევრები დონალდ ტრამპს ნატოში გაწევრიანების გზაზე საქართველოს აქტიური მხარდაჭერისკენ მოუწოდებენ. ამერიკის შეერთებული შტატების რესპუბლიკელ და დემოკრატ კონგრესმენთა ერთობლივ წერილში ასევე საუბარია, რომ საქართველოს გააჩნია ხელსაყრელი ბიზნეს გარემო დაინტერესებული ამერიკული კომპანიებისთვის ბიზნესის წარმოების კუთხით. რუსეთის ჯარი განაგრძობს საქართველოს ტერიტორიის მცოცავ ანექსიას და ოკუპირებულ რეგიონებსა და მის მომიჯნავე ტერიტორიებზე ხშირად არღვევს ადამიანის უფლებებს. ასევე ახორციელებს ადამიანთა გატაცებას. უსაფრთხოების სფეროში საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევების მიუხედავად საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის, კერძოდ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის სფეროში. საქართველოს შეერთებული შტატების ერთგული და სანდო პარტნიორია. უპრეცედენტო და საქართველოსადმი ამერიკის შეერთებული შტატების ორპარტიული ურყევი მხარდაჭერის კიდევ ერთი მკაფიო მაგალითი. ასე შეაფასა საგარეო საქმეთა მინისტრმა ამერიკელი კონგრესმენების მიერ დონალდ ტრამპისთვის მიწერილი წერილი. მიხეილ ჯანელიძის განცხადებით, შეერთებული შტატების პოზიცია საქართველოს სუვერენიტეტის მხარდაჭერასთან დაკავშირებით არის მტკიცე და ურყევი. საქართველოს აქვს ორპარტიული მტკიცე მხარდაჭერა კონგრესში და ეს არის უპრეცედენტო, როდესაც ამდენი კონგრესმენი საქართველოსთან მიმართებით პოზიციებს აფიქსირებს მტკიცედ. რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია არის მტკიცე, მათ შორის კონგრესის, ასევე ისინი მოუწოდებენ რომ განვითარდეს კიდევ უფრო მეტად სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ვრცელი წერილიდან ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხად ამერიკასა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის დაწყების ინიციატივას ასახელებენ. წერილი მეტყველებს, რომ კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფი ქვეყნის მთლიანობას პატივცემს. ასე აფასებენ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები დონალდ ტრამპისადმი მიწერილ წერილს და ხელისუფლებას შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის დაწყების კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. ეს მიმართვა კიდევ ერთხელ ცხადყოფს ძალიან მჭიდრო სტრატეგიულ ურთიერთობას, რომელიც აკავშირებს ჩვენ ორ ქვეყანას. ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სამომავლოდ ეს ძალიან დიდად შეუწყობს ხელს როგორც თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ასე ვთქვათ მოლაპარაკებების წინ წაწევას, ასევე კიდევ უფრო ასე ვთქვათ სამომავლო პერსპექტივაში საქართველოს ნატოში გაწევრიანებაში. მართლაც ყველა მნიშვნელოვანი საკითხი არის ნახსენები, მათ შორის ცეთი საკითხები, რომლებიც ჩვენი ხელისუფლების პასიურობის გამო იყო გაჩერებული ამ წლების განმავლობაში, მაგალითად თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების საკითხი ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეს არის ჩვენი მეგობრების მხარდამჭერი წერილი და ჩვენ იმედს გამოვთქვამთ ევროპული საქართველოს, რომ მთავრობა ეხლა მაინც გაითვალისწინებს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს. ტრამპისთან მიმართვა არის კარგი, თუნდაც იმიტომ, რომ საქართველოს მთავრობა არის ძალიან პასიური, მათ ქვეყნის საგარეო პოლიტიკაში ფაქტობრივად გახრა საქართველოსაც ყველა მტკივნეული საკითხი, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი. დონალდ ტრამპს წარმომადგენელთა პალატის 30-მა კონგრესმენმა ამერიკასა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის თავისა და ორ ქვეყანას შორის მტკიცე სტრატეგიული პარტნიორობის აღსანიშნავად გუშინ მიმართა. ხუთ სამინისტროში რეორგანიზაციის შედეგად 2300 თანამშრომელი გაათავისუფლეს. ინფორმაციას და კვლევას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აქვეყნებს. არასამთავრობო ორგანიზაციამ პრემიერ-მინისტრის 2016 წლის 9 დეკემბრის ინიციატივის პრაქტიკაში აღსრულების მონიტორინგი განახორციელა, რაც საჯარო დაწესებულებების მიერ საბიუჯეტო სახსრების 10%-ით შემცირებასა და შტატების შესაძლო ოპტიმიზაციას ეხებოდა. მონიტორინგის შედეგად გამოიკვეთა, რომ რეორგანიზაცია, რომელმაც შტატების შემცირება გამოიწვია, განხორციელდა თავდაცვის, ლტოლვილთა და განსახლების, ინფრასტრუქტურის, კულტურისა და საგარეო საქმეთა სამინისტროებში. საიაში აცხადებენ, რომ საჯარო მოხელების სამსახურიდან გათავისუფლების პროცესი გამჭვირვალე არ იყო. კვლევას გამოეხმაურნენ მინისტრთა კაბინეტის წევრები, მთავრობაში აცხადებენ, რომ სამინისტროებში ოპტიმიზაციისა და რეორგანიზაციის პროცესები გამჭვირვალედ წარიმართა. ვერ ვიტყოდი, რომ რაღაცა განსაკუთრებული ოპტიმიზაცია ჩატარდა, იყო გარკვეული რეორგანიზაციის პროცესი, რომელიც დაკავშირებული იყო ძირითადად იმ
საჭიროებების გათვალისწინებით თუ ვინ რა ამოცანებს ასრულებდა და ეს არ იყო მასშტაბური. დაახლოებით 500 ადამიანმა დატოვა, ასე ვთქვათ, განათლების სისტემა, ეს იყო ოპტიმიზაცია, ზოგი ფუნქცია შემცირდა მთლიანად. შევეცადეთ, რომ ბექ-ოფისური ფუნქციები, ან დამხმარე ფუნქციები შეგვემცირებინა, როგორც მაგალითად არის იურიდიული და აუდიტის სამსახურები და ამის ხარჯზე გაგვეძლიერებინა ფრონტალური განათლების ფუნქციები, პროფესიული ზოგადი განათლების, უმაღლესი განათლების დეპარტამენტი. კონკრეტულ მინისტრს თავისი ხედვებით აქვს ეს განხორციელებული, ეს რომ თქვენ იცით, რომ ხარჯით ნაწილში მოხდა კონკრეტული თანხების შემცირება, მაგალითად მე სამინისტროში სხვა მიმართულებით გავაკეთე თანხების დაზოგვა და არა ადამიანების შემცირებით. მე მესმის რამდენად მძიმეა, რამდენად რთულია, როდესაც ადამიანს უშვებ სახლში. ამ რეორგანიზაციის შედეგად მოგვიწია დამშვიდობება ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, მათ ღირსეული 2-3 თვის ხელფასები გადაუხადეთ, ღირსეული სარგო მიიღეს, რაც შეეხება თვითონ ხარჯების ოპტიმიზაცია წავიდა საწვავებში და ადმინისტრაციულ ხარჯებში უფრო წავიდა ოპტიმიზაცია, ვიდრე ხელფასების კუთხით. ხელფასების კუთხით ჩვენ ოპტიმიზაცია ფაქტიურად არ გავიკეთებთ. რამდენი ადამიანი გაუშვით? დაახლოებით როგორც მახსოვს, თუ არ ვცდები 15 იყო თუ 17, ესე იყო. ორგანიზაცია არის მუდმივი პროცესი და ეს პროცესი ჩვენ სამინისტროში სულ ხდება. შარშან გავაუქმებთ, როგორც გითხარით, ერთი სამმართველო წელს, ერთი სამმართველო ჯამში ალბათ მთლიანად ამ რეორგანიზაციების შედეგად 20-მდე ადამიანი გათავისუფლდა. ეს ყველაფერი გამომდინარეობს საჭიროებიდან და არა გარკვეული კამპანიებიდან. პროვის ფარგლებში დამონიტორინგის პროცესში ინფორმაცია მოგვაწოდა 12-მა სამინისტრომ და 5-მა თვითმმართველმა ქალაქმა. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე საბიუჯეტო სახსრების შემცირება განხორციელდა 55 მილიონი ლარით, ხოლო რეორგანიზაციის პროცესი განახორციელა 5-მა სამინისტრომ, რის საფუძველზეც საჯარო სამსახურიდან გათავისუფლდა 2300 საჯარო მოხელე. რეორგანიზაციის პროცესში გამოიკვეთა მთელი რიგი ხარვეზები. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ რეორგანიზაციის ბრძანებები იყო საკმაოდ ფორმალური ხასიათის და შეიცავდა მხოლოდ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ რეორგანიზაციის დაწყების შესახებ ინფორმაცია მიეწოდებინათ საჯარო მოხელეებისთვის. აქ არ იყო გაწერილი რეორგანიზაციის ვადები, წესი, საკადრო აუდიტის ჩატარების აუცილებლობა და ასე შემდეგ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ, იუსტიციის სამინისტრომ და განათლების და მეცნიერების სამინისტრომ არ მოგვაწოდეს საჯარო ინფორმაცია აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. პარლამენტმა მეორე მოსმენით განიხილა თამბაქოს აკრძალვის შესახებ კანონპროექტი. ჩასწორებული რედაქციის თანახმად თამბაქოს მოწევა აღარ აიგრძელება კაზინოებსა და სიგარ ბარებში, თუმცა რეგულაციები აქაც წესდება. ინიციატივის მიხედვით თამბაქოს მოხმარების აკრძალვა იგეგმება ოფისებში. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევის აკრძალვა 1 წლით გადავა და ახალი წესი 2018 წლის 1 მაისიდან ამოქმედდება. გადაწყვეტილება მთავრობასა და პარლამენტს შორის კონსულტაციების შედეგად იქნა მიღებული. დღეს ევროპული საქართველოს წევრებმა პროექტის ალტერნატიული ვერსია წარადგინეს. კაზინოები, რომელშიც შეიძლება მოწევა, დებატურია მოწევა, მაგრამ კაზინოსაც აქვს ძალიან მკაცრი სალიცენზიო პირობები და აი სწორედ ამ სალიცენზიო პირობები და მკაცრი რეგულაციები სადაც არის, ეს არის ნიშნავს იმას, რომ ყველგან სადაც სათამაშო რაღაცა ბიზნესი, ეს არის მხოლოდ ის კაზინოები, რომელიც ექვემდებარებიან სალიცენზიო პირობებს. ფილმის გამოშვები, ვის აჩვენებს და ის ვალდებულია, რომ ფილმის დაწყების წინ სოციალური რეკლამის სახით გაუშვას ისეთი ვიდეო ან ისეთი გამაფრთხილებელი რაღაც ესე იგი შინაარსი, რომ სიგარეტი არის მომწავლელი და ასე შემდეგ დაუშვით, რომ იქნება სადაშეფუთვა და ეს სადაშეფუთვა გარკვეული ვადის შემდეგ შემოვა უკვე ძალაში. რა არ გაითვალისწინეთ თქვენ თავრობის აი ამ შენიშვნებიდან? პოზიცია ჩვენი არის, რომ რაც შეიძლება გაძნელებული უნდა იყოს მის საწვდომობა თამბაქოსადმი და როდესაც დრაივი და მანქანიდან გადაყობს იყიდის და სხვა გაადვილებულია. და ჩვენ არ გვინდა რომ გაადვილებული იყოს, ჩვენ გვინდა ადამიანებს სპეციალურადაც კი შეუქმნათ პირობები, რომ მათ თანდათანობით იფიქროს სიგარეტის მოწევის თავის დანებებაზე. პარლამენტში როცა ვარ, ჩვენ სხდომა უნდა დავტოვოთ, ვინც ვეწევით, გავიდეთ გარეთ, მოვწიეთ, ამოვიდეთ და მე მგონი სხვა ადგილებშიც თუნდაც იმ ევროპაში და ამერიკაშიც არის გათვალისწინებული ადგილები, სადაც უნდა იყოს მე მგონი თუნდაც ან ვალდებულება ანის რომ მოსაწევი ადგილები შეიქმნას და ეს ჩემი უფლებაა მე მოვწევ თუ არ მოვწევ. საქართველოში კანონი მოსაწევი ადგილების გამოყოფის შესახებ, მაგრამ ფაქტიურად ისეთი მოსაწევი ადგილები, რომელიც არ ახდენდეს სხვა ადამიანებზე, ასე ვთქვათ, დამღუპველ მომწავლელ გავლენას, ეს თითქმის არ არის ესეთი.
ევროკავშირის წარმომადგენლობამ სადამკვირვებლო მისიასთან ერთად კონკურსი ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში გახსნილად გამოაცხადა. წელს პრიზები საუკეთესო ჟურნალისტური ნაშრომისთვის 7 კატეგორიაში გაიცემა. კონკურსში მონაწილეობის მისაღებად მედიის წარმომადგენლებმა უნდა წარადგინონ ნაშრომები, რომლებიც 2016 წლის 19 ნოემბრიდან 2017 წლის 31 ოქტომბრის ჩათვლით გამოქვეყნდა. საქართველოში მსგავსი ღონისძიება უკვე მე-6-ე ტარდება. პირველ 6 კატეგორიაში გამარჯვებულები ფულად პრიზ 1250 ევროს მიიღებენ. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის პრიზი მშვიდობის ჟურნალისტიკაში კი ლონდონში ერთთვიან სტაჟირებას ითვალისწინებს. ნამუშევრების წარდგენის ბოლოვა და 1 ნოემბერია. გვიხარია, რომ გასულ წლებში კონკურსში გამარჯვებული გამოცდილი ჟურნალისტების გვერდით ნაკლებად გამოცდილი ახალგაზრდა ჟურნალისტების გვარებიც გამოჩნდა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენმა ძალისხმევამ, რომელიც საუკეთესო ნაშრომების გამოვლენას და კარგი ჟურნალისტიკის ხელშეწყობაზე მიმართული შედეგი გამოიღო. გადაწყვეტილებას გამარჯვებულების შესახებ მიიღებს დამოუკიდებელი ჟიური და ჩვენ მათ ვინაობას 2018 წელს გამოაცხადებთ. ფულადი პრიზი 3000 ლარს შეადგენს. ფულზე მეტად მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდა და ნიჭიერი ჟურნალისტები გამოვავლინოთ. 2013 წლიდან ჩაერთო ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ამ კონკურსში და ჩვენ გვიხარია, რომ წელსაც მოგვეცა საშუალება გავგრძელებინა ტრადიცია. კონკურსი საშუალებას გვაძლევს მივიღოთ ისეთი ჟურნალისტური ნამუშევრები, რომლებიც რეალობას ასახავს და საშუალებას მოგცემს სიღრმისეულად შევისწავლოთ კონფლიქტის საკითხები. რაგბი ნამდვილად არის ჩვენი თამაში ქართველების თამაში. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ ქუთაისის პარლამენტში განაცხადა, სადაც საქართველოში გასამართ მსოფლიო რაგბის 20 წლამდელთა ჩემპიონატთან დაკავშირებით რაგბის მსოფლიო თასი მიიტანეს. 31 მაისიდან 18 ივნისში ჩათვლით საქართველოს მსოფლიო რაგბის 20 წლამდელთა ჩემპიონატს პირველად უმასპინძლებს. რაგბის მსოფლიო თასი საქართველოში 17 აპრილს ჩამოაბრძანეს. ჩემპიონატის დაწყებამდე პრესტიჟული სარაგბო ჯილდო საქართველოს რეგიონებში მოგზაურობს. აღნიშნული აქციის ფარგლებში დღეს რაგბის კავშირის წარმომადგენლებმა და ვეტერანმა რაგბისტებმა რაგბის მსოფლიო თასი საქართველოს პარლამენტის სასახლეში მიიტანეს. მოხარული ვართ, რომ საქართველო მასპინძლობს მსოფლიო ჩემპიონატს ახალგაზრდებს შორის რაგბიში. მოხარული ვართ, რომ დღეს საქართველოს პარლამენტი მასპინძლობს მსოფლიო თასს. ეს ღონისძიება შეიტანს ძალიან მნიშვნელოვან წვლილს ბუნებრივია საქართველოში რაგბის განვითარებაში. რაგბი ჩვენი თამაში, ეს არ არის მხოლოდ სლოგანის, რაგბი ნამდვილად არის ჩვენი თამაში. ეს უკვე აღიარება მსოფლიო არენაზე. ეს განვითარება მოყვა 90-იანი წლებიდან. ეს დასტურიც მივიღეთ 2015-ის მსოფლიოს თასის მერე, იმ ორი გამარჯვების შემდეგ. და გამოშვებას ცოტა ხნის წინ მომხდარის შემთხვევით ვამთავრებთ თბილისში ახალგაზრდა მამაკაცი მოკლეს მკვლობა ჯავახიშვილის ქუჩაზე მოხდა. მამაკაცი საკუთარ ავტომობილში ჩაცხრილეს. ადგილზე პოლიცია მობილიზებული, მკვლობის მოტივი ჯერჯერობით უცნობია. ჩვენი გადამღები ჯგუფი ადგილზე მუშაობს, დამატებით დეტალებს მკვლობასთან დაკავშირებით ხვალ საინფორმაციო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ასეთი ყოველდღიური ინფორმაცია ამ დროისთვის მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.